ამარტეს ახალ ნომერში მაკასეთიანი ფსყიდავ ჟურნალმა მასალა მომზადა ბარსელონაში ახლად გახსნილი კონცეპტუალური სივრცის დარეალის შესახებ, რომელიც ბარსელონაში გაიხსნა და რომლის კრეატიული დირექტორიც დიზაინერი ჯაბა დიასამიძეა. მან ის იდეა 3 წლის წინ მაკა ასათიანთან ერთად მოიფიქრა. დარეალის ეფექტი ასე ქვია მასალას, რომელსაც ამარტა ახალ ნომერში აქვეყნებს. ფოტოსესია მანუელ ოტუმურუმ გადაიღო მაკა ასათიანის ყველა ლუქი ფოტოებზე ჯაბა დიასამიძეს ეკუთვნის. 90-იანი წლების ქართულ შოუ ბიზნესსა და მოდაში ძალიან აქტუალური პერსონა გამორჩეულად ნიჭიერი დიზაინერი. საზოგადოების ყურადღებას როგორც საქმიანობით, ასევე გარეგნობითაც ყოველთვის იქცევდა. მაკა ასათიანი ჩვენი დროის ერთ-ერთ ყველაზე ლამაზ ქალადაა აღიარებული 45 წლის ლამაზმანის სტატუსს ამართლებს და კვლავ შესანიშნავ ფორმაშია.